რუსთავის მერობის კანდიდატი საომშვიდობისა ეროსი. საომშვიდობისა ნინო საომშვიდობისა. Ეს მოწვევა თქვენი ამ ეთერში ერთგვარი ინტრიგა შეიცავდა პირადად ჩემთვის ნამდვილად უნდა გამოუტყდე ჩვენს მაყურებელს, იმიტომ რომ მაინტერესებდა მოგერიდებოდა თუ არა მაესტროს ეთერში შემოსვლა და მაყურებლის წინაშე წარდგომა. Მაინც რას ეტყოდით მაესტროს მაყურებელს, რომელსაც ამ არხის დახურვას უპირებდით რამდენიმე წლის წინ? Ნინო, მე მგონია, რომ მრავალ ტანჯულ მაესტროს თემას ასაუბროთ, მე აქ არ მოსულარ და მორიდებას რაც შეეხება, თქვენ დამპატიჟეთ მე მოვედით. ამიტომ მე მგონი ეგ ინტრიგა ზედმეტია დღეს. თქვენ რაც ასაუბროთ, მოხოთ ერთია, მე რა მაინტერესებს მეორე, მე მგონი. თქვენ რა გაინტერესებთ, მე გიპასუხოთ აუცილებლად. რომ შეხვდეთ, თქვენ უპასუხოთ, მოკლედ არ გერიდებათ, ეს ჩემი პირველი კითხვა იყო. არ ხსენით. შემდეგი კითხვა. Pasuhi ar gafsu. Shemdegi kitva, kalbatono Nino, me mgonia ro. Mashin shemdegi kitva aseti. Morali sakitkhavot, me tkventan ar mosular. Shemdegi kitva aseti. Tu am temaze gnebo tsaobaris. Shemdegi kitva aseti. Nebisme eti tsami daumtavot. Shemdegi kitva aseti. Tkven rogor nebisme dros. Tkventan sasaobrot am temaze nebisme. Shemotavazebuli gak dro chven sazogadoebis migma araperze ar saobrot, mitum metes tkventan. Me arperi ar moqs, met sasaobro, amitom modit kitkhobze upasukhot, ki batono. Tkven rogori imidji gak, rogor Rustavis merobis kandidats rogor pikrobt. Batono? Tu ai rogori imidži, gata, rogor Rustavis merobis candidat, rogor picro. Tu ai dat-o pasia te ferosi, kits marișul, iar tu muna mi se smas hmaru stavul mamom cevul. Rustavul mamom cevul, ma erosi kits marișul, simit o unda mi se smaru mi se adami, ani romul sa kake te buli, aus peuri, seriozuli, managementuri proiecti, țarma te buli managementuri proiecti, ma ciori si televizia romul si tu ai nehal brzande, bita romul si da hurva sa tmeva brale, tim toro, tu ai în momente ce car brzande, bita tu ai garedan ureb, tam procese, sta hurva si sa he baru, tu ai nic mohodit, tu ai nic mohodit, Informit, raformit, informit, raformit, dres maestro, თავს კონტროლი გაუწევთ თუ შეიძლება და ძილობის ფარგლებში ვიმოქმედოთ რა. ბუნებრივია, თუმცა ეს არის სპეციალისტ არ შეგიძლიათ ეს სტატუსით. Ნუ სარგებლობთ ეს სტატუსით. Არ შეგიძლიათ მაესტრო, მე მხოლოდ ეს შეგახსენებთ მაგრამ. Ნინო, ნუ სარგებლობთ თქვენი სტატუსით. Ნუ სარგებლობთ თქვენი სტატუსით, ვისაუბროთ პოლემიკა თემაზე რუსთავის არჩევნები. ამიტომ თქვენ გაინტერესებთ. თუმცა გზადაგზა თუ კი მე, გზადაგზა თუ კი მე თქვენთან როგორც პერსონასთან, რომელსაც ახლა რუსთაველი მაყურებელიც ადევნებს თვალს, მექნება კითხვა. Ან თუ კი ჩავთვლი რომ რაიმე არასწორი თქვით და მაქვს კიდევ დამატებითი კითხვა, მომეცით და დამიტოვეთ უფლება, ეს ამისი უფლება ჩემს თავს მივცე. კარგით, ასეთ თამაშსაც ვიშევთ, ნახვით. Დრო გრჩება უფრო ცოტა, ისედაც ცოტა გქონდა, ამიტომ მოდით ესე დავიწყოთ. რატომ უნდა გენდოთ რუსთავის ამორჩეველი? Მაინტერესებს. Იმიტომ, რაც მე გითხარით, იმიტომ რომ მე ვიცი როგორ შეიძლება ამ ქალაქის კრიზისიდან გამოყვანა, ისევე როგორ თავის დროზე გამოვიყვანე კრიზისიდან ის კომპანია, რომლის სახელითაც ახლა თქვენ ამ სისრულეს ლაპარაკობთ. Gmadlot. Mașin შემდეგი კითხვა, როდის დაუბრუნებთ მაესტროს 1.800.000 ლარს, რომლის გადახდას თქვენ დაგაკისრათ საქალაქო და სააპელაციო სასამართლო. Როცა მაესტრო სასამართლო პროცესი ჩვენსა და მაესტროს შორის, შემდეგ ვისაუბროთ ამ თემაზე ქალბატონო ნინო. დამთავრებულია ორი როგორ გეკატრებოთ? ეგ თქვენ თვლით რომ დამთავრებულია და მე ვთვლი რომ ეს დამთავრებულია. ბატონო ეროსი, ეს თქვენი ბიოგრაფიის შემცველი ნაწილებია და ბუნებრივია ამ კითხვებზე პასუხი უნდა გასცეთ, ვინაიდან თქვენ ითხოვთ მას კონკრეტული ამორჩეულთა წრიდან. Მოდით შემდეგ კითხვაზე გადავიდეთ. 1.800.000 ლარი. ერთი წამით, რისი წრიდან ქალბატონ ნინო? თქვენი ამორჩეულთა წრიდან ითხოვთ მას. რომელსაც ბუნებრივია თქვენთან აქვს კითხვები. Da, am kitkhobs zalbat upasukhobs. Kitkhobs me ar momisvenia, khalbatonino, chemi amomchevlebis tsridan da. Tu sheidzleba chabzandit im khalakchi da amomchevlebta tsres shekhti da shemdeg visaobrot im problematikaze, romelis atsukhobs ustav amomchevlos. Chem zurgs ukan aris newsroom-i. Ai ak, sadats nakhevarze meti khalak Rustavidan mushaobs. Me ver khedav, tkens kitkhobs newsroom-s khalbatonino metken gelaparakebit. Rekomendatsia mevire madganan. Da, რო ვერ ხედავთ, მე გიყვებით ამ ამბავს, რომ მაესტროს შიმიშაოს ალბათ. ქალბატონო ნინო, ძალიან ბევრი ადამიანი ვინც არის რუსთავიდან, ამიტომ მე გეკითხებით იმას. Მე თქვენ გაგცემთ პასუხს. Თუ თქვენ გაინტერესებთ ეხლა პროპაგანდისტული შოუს მოწყობა თქვენი ერთ-ერთი თუ სხვა მეორე დამფუძნებლების, ასე ვთქვათ, სასიამოვნებლად, მე მაქსიამოვნებაში მონაწილეობას ვერ მივიღებ. Ამიტომ კიდევ ერთხელ გეუბნები, დავრჩები იმდე ხას ეთერში, რამდენსაც ჩათვლით საჭიროთ.
გაქცემთ პასუხს იმ კითხვებზე, რაც ეხება უშუალოდ ჩვენ დღევანდელი შეხვედრის თემას, სხვა თემაზე სასაუბროთ მე თქვენთან არ მოვსულვარ და თუ გექნებათ სხვა თემაზე საუბრის სურვილი, მე თქვენთან დავჯდები პირისპირ და ყველა კითხვაზე გიპასუხებ თქვენს. Რატომ არა სანამდე მე ბევრჯერ მაქვს ამ კითხვაზე ნაპასუხები, ნინო, მე არც არ გავქცეულო რაც ერთ კითხვაზე პასუხს, არც ახლა არ გავუგებრო. თუ კითხვენ უნდა მოგცეთ ხმა, თუ კითხვენ უნდა გენდოთ რუსთაველი მაყურებელი, რატომ არ უნდა უპასუხოთ იმ კითხვებს, რომელიც ამ კომპანიას აქვს? Nino, ძალიან გთხოვთ, ახლა მესმის რომ სარგებლობ თქვენი სტატუსით და ნუ აკეთებთ მანიპულირება საზოგადოებრივი აზრის. Კიდე ერთხელ გთხოვთ, პრობლემა რუსთავში არის უამრავი, თქვენი გადასაწყვეტი პერსონალურად არც თქვენი, არც თქვენი დამფუძნებლების გადასაწყვეტი არ არის. მომცემს თუ არა რუსთავის ამომრჩეველი ხმას, თქვენი მონაწილეობა ამ პროცესში ახლა ძალიან ბევრი ვიცი და არ მინდა ამ თემაზე ლაპარაკი იმ სიბინძურეზე, რომელსაც თქვენი დამფუძნებლები ახორციელებდნენ. Ამიტომ თუ პროცესში როგორც ობიექტური ჟურნალისტი არ აპირებთ გარკვევას, გთხოვთ ახლა რომ არაც აქ თქვენსას დემარშს ნუ მიწყობთ. Ამიტომ თუ გაინტერესებთ პრობლემატიკა, ქალაქს აქვს უამრავი პრობლემატიკა, ამ თემაზე ვილაპარაკოთ. Თუ გესმით ეს პრობლემატიკა ვილაპარაკოთ. Გადავავლოთ თქვენს ბიოგრაფიას თვალი. თქვენ ყავდათ ორი პარტნიორი, რომელთან ერთადაც შემოხვედით ასპარესზე, ტელემედიაში, ჯარჯი აქიმიძე და დათო დვალი. კი, მერე. Არც ერთი არ გენდობათ, ორივე ამბობს, რომ ისინი თქვენ მოატყუეთ. Თქვენ ყავდათ ფავორიტი პოლიტიკოსი მიხეილ სააკაშვილი. Манипуляция, კიდე ერთი манипуляция. Კითხვა დამას მევინეთ. Არა, კითხვა ტყუილს ლაპარაკობთ ახლა. Კითხვა დამას მევინეთ და მოგცემთ დროს, რომ მიპასუხოთ. Კითხვა დამას მევინეთ. Нино და ეხა ტყუილს ლაპარაკს. Არა, ჯარჯი აქიმიძე და დათო დვალი, რომ თქვენ მას მოატყუეთ. Партнёр, მე სააკაშვილი არ მყოლია, კიდე ერთხელ. Თქვენ მისი პიარი ღავით დაკავებული, აქიმიძისა და ტყუილს ამბობთ, გავბატონილო ახლა. თქვენ არაერთი ინტერვიუში გიქნით. Რასაც აკეთებთ თქვენ, ეს არ არის ჟურნალისტი. Ეს მორალი, იმიტომ რომ თქვენ იცით არა ეთიკურად. თქვენ როგორ არ ვისაუბროთ, როცა თქვენ ახლა სისულელეებს, ტყუილებს მეკითხებით და მართავთ შოუს, რომელიც აბსოლუტურად კავშირში არ არის თქვენი საუბრის თემასთან. თქვენ არიყავით ელჩი. თქვენ არიყავით ჩართული პიარ კამპანიაში მიხეილ სააკაშვილი. არ ვიყავი ელჩი, არა მე ვიყავი ელჩი. აქედან გამომდინარე, არ ვიყავი ელჩი კი არა, ვიყავი ელჩი. რა გაინტერესებს ჩემ ელჩობის პერიოდთან დაკავშირებით? ერთ კითხვას თუ დამას მევინებთ, გაიგებთ არც ჩემი შეკითხვის. მოკლედ ჯარჯი აქიმიძე და დათო დვალი, ორივე გიწოდეთ მათ ორივე და ეუბნებათ რომ თქვენ ეს კომპანია მათ წაართვით და ყვილიათქო ბატონინო, თქვენ კი ბატონო და დამასრულებინეთ ყვილისას, როგორ დაგასრულებთ თქვენ მოგწერებას ახცემთ საშუალებას რომ გიპასუხოთ. Ნინო, ერთი წავით მომისმინეთ თქვენ ყვილის ტირაჟირება შეწყვიტეთ და დასვით კითხვები დაკავშირებული საქმეს და რა მიხეილ სააკაშვილი? მიხეილ სააკაშვილი, რომლის პიარიც იყავით, რომლის ელჩიც იყავით, რაღაც ეტაპზე მას გაემიჯნეთ და ერთულება მაინც და მაინც ვერ გამოიჩინეთ მის სიტყვას. რამდენიმე ფაქტი მინდა გითხრათ. ჟურნალისტის ისტერიულ განწყობას უსმენდა. დაწყნარდი, ჩვენი საქმეზე ვილაპარაკოთ. მე განცდა მე დიდ რა თქმა უნდა თქვენი ნება მე მაესტროს განცდებს არ გავიხსენებ და 150 თანამშრომლისას რომელიც გვერდში არც ერთი არ დაგიდგა 150-დან როდესაც თქვენ მაესტროს წინააღმდეგ კამპანია გააჩაღეთ უბრალოდ აი ამ ფაქტების შემდეგ რა ტიპის ნდობა უნდა გამოგიცხადოთ რუსთაველმა მაყურებელმა? Нино, რატომ უნდა გამომრჩეველიც კიდე ერთხელ რუსთაველი მაყურებელიც რუსთაველი ამომრჩეველიც თქვენი პარტნიორების ესე ვთქვა ამორალური საქციელის მიუხედავად და რომელშიც ახლა თქვენს რაღაც გარკვეულ როლს თამაშობთ, ხვალზე გაჩვენებთ რანდომას გამომიცხადებენ. შემდეგ ვისაუბროთ ამ თემაზე. ახლა მე მგონი თქვენ ამ თემასთან დაკავშირებით, რაც რუსთავს ეხება, საკითხი არა გაქვთ არანაირი, არც კითხვა არა გაქვთ არანაირი. თქვენ ახლა აკეთებთ ბინძურ შოუს, რომლის არსი არის ერთადერთი ის, რომ შექმნათ რაღაცა გარკვეული განწყობები, რომელიც თქვათ გავლენები გონიათ რო არის ძალიან მაღალი. ძალიან ჩვენ ერთმანეთს შევხვდით პირველად ეთერში. ამიტომ მე ეს კითხვები თქვენ უნდა დაგისვათ, მით უმეტეს მაესტროს მაყურებელს, მაყურებლისთვის, რომელსაც აქვს თქვენთან კითხვები. დაასვით მაესტროს მაყურებლის. მე არასდროს თქვენთვის ეს კითხვები არ მომისვენია თქვენი სპირით, იმიტომ რომ მაესტროს მაყურებლის კითხვები არ ნიშნავს ზოგადად მაყურებლის კითხვებს. რა ეს თქვენი ტერმინია, მაესტროს მაყურებლის კითხვები? არსებობს მაყურებელი, არსებობს მაყურებლის კითხვები. არის ადამიანები, ვინც აქვს მაესტროს შეიძლება შეიძლება არ უყურებს და შესაბამისად კონკრეტული კითხვა არ აქვს, რატომ თქვა ეროსი გიცმარიშვილი? მე ვფიქრობ, მე მაქვს ძალიან ბევრი საქმე, ნინო, ძალიან ბევრი საქმე მაქვს და ვფიქრობ, რომ ეს მოკლე პერიოდი უნდა გამოვიყენო იმისათვის, რომ მივიტანო საქმელი ხალხთან ის, რაც გამაჩნდა, ამიტომ გთხოვთ, რომ შეწყვიტოთ ეს შოუ. კარგი. და თუ საქმე გაინტერესებთ, ვისაუბროთ, თორე დავამთავროთ ეს თემა. მე ვფიქრობ, რომ 15 წუთია მოუნდი თქვენ რაღაც ისულელების ტირაჟირებას. დავამთავროთ. დავამთავროთ. დიდი მადლობა. იმიტომ რომ ჩვენ ჩემს კითხვებს არ ვაფასებთ შესაბამისად. მე ვფიქრობ, რომ თქვენ ერთ-ერთი უღირსი საქციელი ჩაედინეთ თქვენ ჟურნალისტურ კარიერაში. კარგად ბრძანდებოდეთ. ეს თქვენი განსასჯელი არ არის. მადლობა.